მეორე სანდრო კუიჟინაძე ახალგაზრდა დეველოპერების ერთ-ერთი წევრი და დამაარსებელი და ჩემი გუნდის მიზანი არის რომ ახალგაზრდა დაინტერესებულ პირებს ვასწავლოთ IT სპეციალობა სრულიად უფასოდ. ბავშვობიდან მქონდა მთლიან გუნდს ინტერესი რომ შეგვექმნა მსგავსი პროექტი IT სპეციალობას რაც შეეხება მაგ მხრივაც მქონდა ძალიან დიდი ინტერესი, ამიტომაც თავისთავად წამოვიდა რომ შესაბამისად ავითვისოთ ეს სფერო და მივაღწიოთ იმ მიზანს რაც ცხოვრების განმავლობაში მქონდა. ბავშვობიდან უყურებდით YouTube პროტო იალებს სწავლობდით ვიდეო გაკვეთილებით და ასე შემდეგ. შემდგომში რამოდენიმე კურსი ვიყიდეთ და პირველი რაც ანუ გაგვიჩნდა რაღაც ინტუიცია რომ შევექმნა რაღაც ესეთი შემოქმედებითი გუნდი და გვესწავლებინა ბავშვებისთვის იყო სკოლაში. სკოლაში უბრალოდ ჩვენი მოტივაციით ჩავატარეთ გაკვეთილი, სადაც საუბრობდით კიბერ უსაფრთხოების შესახებ. იმის შემდეგ რაც კურსი ძალიან ისა გაკვეთილი ძალიან მოეწონათ და დაგვიფასეს სხვათა შორის შემდგომში მასწავლებლებით შემოიყვანეს ოთახში და აუხსენით იმათაც. შემდგომში უკვე რა თქმა უნდა მოტივაცია აგვიმაღლდა და გადავწყვეტეთ სკოლაში შევექმნა რაღაც პატარა ჯგუფის, რომელსაც ვასწავლით და შემდგომში უკვე დიდ შედეგებზე გავიდოდით. Ну, ასე წარმოიქმნა ჩვენი გუნდის ეს არის უფრო სწორად ჩვენი გუნდის ისტორია და ახლა უკვე ვასწავლით ტექნოპარკში, ყავს 12 მოსწავლე, კვირაში გვაქვს 2 გაკვეთილი. კურსის განმავლობაში ჩვენ გავდივართ HTML, CSS, ჰიპერტექსტურ მარკირების ენებს, ასევე ავაპირებთ რომ სამომავლოდ აქვე გავაკეთოთ JavaScript-ის კურსი. ესე ჩემი გუნდი ახალგაზრდა დეველოპერების ჯგუფი. ჩვენ ვიყავით სკოლიდან წამოსული ტექნოპარკში, სადაც გავიგეთ ასეთ ადგილას, რომ შეგვიძლია და მოვიდეთ და ვასწავლოთ ბავშვებს. რის შედეგად გავაცხადეთ მოსულიყავით, გვესწავლებინე ბავშვებისთვის საიტების კეთება, პროგრამირება და შევიკრიბეთ გუნდი და ჩვენ უკვე გვყავს 12-ამდე მოსწავლე, ვასწავლოთ პროგრამირებას. ვინც დაინტერესდება შეუძლია მოვიდეს, ჩაეწეროს, ჩვენ ვასწავლოთ პროგრამირებას სრულიად უფასოდ.